გამარჯობათ, მე ვარ გიორგი, მოგესალმებით. მინდა მოგახსენოთ ახალი ამბავი. მე და ჩემი კოლეგა ბატონი გიორგი. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. ნამდვილად ჩვენ ვიწყებთ ახალ გადაცემას. ვისაუბრებთ მრავალ თემაზე, პრობლემებზე, მათ მოგვარებაზე და სხვადასხვა საკითხებზე, რაც შეეხება ჩვენ ცხოვრებას და პრობლემებს. დიახ, ცხოვრებაში მართლაც ბევრი პრობლემებია, მათ გადაწყვეტა ჭირდება, რაღაც მოფიქრება და ჩვენ ვისაუბრებთ ამ თემებზე და ჩვენ გადაცემას ქვია პალატა ნომერი 9. დიახ, ჩვენ გადაცემას ქვია პალატა ნომერი 9 და თუ გამოჩნდება ვინმე ჩვენი გადაცემის სპონსორი, დიდი სიამოვნებით დავუდგებით გვერდში და გავუკეთებთ რეკლამას. ეხლა კი ჩვენ სპონსორს გავუკეთებთ რეკლამას. თხოვ გიორგი. ეხლა კი ორი სიტყვა ჩვენ სპონსორზე. ჩვენი სპონსორი არის ნატურალური წყალი სამიჭა. ცარიელი რატო არის ბოთლი? რატო არის და ეხლა მომწყურდა და დავლი. ცოტა ხან ვერ მეითმინე შედალოცვილო, დამთავრდებოდა გადაცემა და დაგელია მერე. კაი, რა იყო, რას ჩხუბობ? ასე შევკვირდნენ, რომ ისიო, შემდეგი გადაცემისთვისო კიდე მოგიტანთ ერთ ბოთლს. რაო ერთ ბოთლსო? გადარე კი ახლავე და უთხარი არ გვინა თქვენი სპონსორობა, ის ერთი ბოთლი ეიკეთონ ერთ ადგილას. აი ახლა დამშვიდი. ხო ხედავ, პირდაპირ ეთერში ვართ, გადაცემა მიგვყავს სირცხვილი. უკაცრავად მეგობრებო, ცოტა ავღებდი სპონსორთან დაკავშირებით რაღაც პრობლემები გვაქვს და არა უშავს. იმედია გამოჩნდება ვინმე კარგი კომპანიიდან და დაგვიკავშირდებიან და დაგვიდგებიან გვერდში და ვეცდებით მათ გაუწიოთ რეკლამა და ჩვენი გადაცემა გაგრძელდეს სახელად პალატა ნომერი 9.